ჩვენ გულწრფელად გვაქვს იმედი, რომ ოქტომბერში, როდესაც გაფართოების შესახებ ახალი ანგარიშის პროექტი შედგება, ევროკომისიის მიერ რაც მოიცავს რეკომენდაციებსაც, იქნება საკმარისი პროგრესი მიღწეული ცხრა ნაბიჯთან დაკავშირებული. ამის შესახებ საქართველოს ევროკავშირის ელჩმა პაველ ჰერჩინსკიმ განაცხადა. ჰერჩინსკის თქმით, ახლა საჭიროა, რაც შეიძლება მეტი პროგრესი ცხრა ნაბიჯთან დაკავშირებით, რომ ევროკომისიამ გასცეს დადებითი რეკომენდაცია. საქართველო ფორმალურად არის ევროკავშირში გაწევრიანების კანდიდატი ქვეყანა, თუმცა ამის მისაღწევად არსებობს რამდენიმე ეტაპი. შემდეგი ნაბიჯი არის მოლაპარაკებების დაწყება. ჩვენ გულწრფელად გვაქვს იმედი, რომ ამ ეტაპზე რაც შეიძლება მალე გადავალთ. იმისთვის, რომ ამას მივაღწიოთ, საქართველო მიიღო ცხრა ნაბიჯი, რომელთა იმპლემენტაციაა საჭირო. მათი იმპლემენტაცია უკვე მიმდინარეობს. ამ ნაბიჯების მიმდინარეობის დონეს შევაფასებთ გაფართოების შესახებ მომდევნო ანგარიშში. ჩვენ უკვე დავიწყეთ მუშაობა ამ ანგარიშზე, გავმართეთ კონსულტაციები მის სამოქალაქო საზოგადოებასთან გუშინ. ასევე გვექნება კონსულტაციები ბიზნესის წარმომადგენლებთან ამ კვირაში. ასევე საკუთარ წვლილს შეიტანს ხელისუფლება. ჩვენ ვითანამშრომლებთ ყველასთან ღიად და გამჭვირვალედ. ჩვენ გულწრფელად გვაქვს იმედი, რომ წელს ოქტომბერში, როდესაც გაფართოების შესახებ ახალი ანგარიშის პროექტი შედგება ევროკომისიის მიერ, რაც მოიცავს რეკომენდაციებსაც, იქნება საკმარისი პროგრესი მიღწეული ცხრა ნაბიჯთან დაკავშირებით და იქნება პოზიტიური რეკომენდაცია ევროკომისიისგან და ევროკავშირის 27-ვე წევრი სახელმწიფოსგან, რომ გახსნან გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები.